ნაციონალური მოძრაობა თვითმმართველობის არჩევნებისთვის მზადებას იწყებს. დღეს პარტიის წევრები ამ მრჩევლებს შეხვდნენ და საარჩევნო გეგმები გააცნეს. პარტიის აჭარის ორგანიზაციის ლიდერის განცხადებით, დღეიდან ყოველ ორშაბათს ოფისში მოქალაქეებს შეხვდებიან. დაინტერესებულ პირებს ადგილზევე შეეძლებათ პარტიაში გაწევრიანება, რაც შეეხება პარტიულ სიას და კონკრეტულ სამოქმედო გეგმებს. პარტიის წევრების განცხადებით, აღნიშნული თაობაზე ინფორმაცია საზოგადოებას რამდენიმე დღეში მიაწვდიან. იქნება თუ არა თვითმმართველობის საარჩევნო სიაში ლევან ვარშალომიძიანი იბრძოლებს თუ არა მთავრობის ყოფილი თავმჯდომარე მერობისთვის, კითხვებს ვარშალომიძემ თავი აარიდა. ჩვენი პარტიის გეგმა და სტრატეგია ზუსტად ეს არის. ჩვენი პარტიის გეგმა და სტრატეგია არის ხალხი, მოსახლეობა. თუ რა პრობლემები, რა საკითხებია და როგორ გადაწყვიტოთ მათთან ერთად ეს პრობლემა. ასე რომ, რაც შეეხება კანდიდატებს და რაც შეეხება უკვე კონკრეტულად ვინ იქნება წარდგენილი, მე გვერდები ძალიან მალე პარტია იქნება წარდგენილი კონკრეტული კანდიდატებით, კონკრეტული პროგრამით, კონკრეტული სიით, რომელიც მოსახლეობასთან გავალთ უკვე სამუშაოდ. ყველაფერს გაიგებ ძალიან მარტო. რაც ახლა მეროკაზე. ჩვენ უამრავი ადამიანი გვიკავშირდებოდა, ვისაც სურვილი ჰქონდა გაწევრიანებულიყო ერთი ამ ნაციონალურ მოძრაობაში, ამიტომ ყოველი ორშაბათი დღე გამოცხადდება ამისათვის, ვისაც სურვილი ექნება გაწევრიანდეს ჩვენს პარტიაში, შეუძლია მოვიდეს ცენტრალურ ოფისში, ასევე რაიონულ ორგანიზაციებში. ჩვენ ვემზადებით თვითმმართველობის არჩევნებისთვის და დარწმუნებული ვარ ამ ადამიანებთან და ჩვენი რეგიონის მოსახლეობასთან ერთად გავიმარჯვებთ.